გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. გასულ კვირას პარლამენტმა მიიღო კანონმდებლობა თავისუფალი, თავდაპირველი თავისუფალი არტის შესახებ. და ჩემი აზრით და ჩვენი აზრით არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკანონო ეკონომიკური გრძელვადიანი და სტაბილურობისთვის. ჩვენ ამ კანონზე ძალიან დიდი ხანი ვიმუშავეთ, ბევრთვის გავალობაში, როგორც პარლამენტის წევრები, ასევე მთავრობის წევრები, უკვე ჩართულები ამ კანონის შემუშავებაში, ჩვენ ჩართულ ძალიან ბევრი საერთაშორისო ექსპერტი. რეალურად შევისწავლეთ ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილება ამ მიმართულებით და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგი და მნიშვნელოვანი კანონი მივიღეთ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. რა არის ამკავრის ძალიან მოკლეში და მემიდა ფინანსთა მინისტრობა, რომ მომავალში თქვა დღეს ყვალზე აუცილებლად ამას დაკავშირებით ჩაატაროს გარკვეული ბრიფინგი საზოგადოებაში, ოხდეთ კიდევაც და აუხსნათ ამ კანონის დეტალები, რომ ყველა კარგად იცოდეთ თუ რაში მდგომარეობს ვთქვათ შინაარსი ამ კანონმდებლობის. ძალიან მარტივად რომ აუხსნა, ეს არის რეალურად გრძელვადიანი ეკონომიკური სტაბილურობის კანონმდებლობა, სადაც გაწერილია, რომ რა პარამეტრებით, რა მაკროეკონომიკური პარამეტრებით შეუძლია ფუნქციონირებას მთავრობას მომავალში. მაგალითისთვის დაწერილია, რომ მაქსიმუმ საბუჯო დეფიციტი მთავრობაში უნდა ქონდეს 3%, მაქსიმალური ბალი ფიაში პროდუქტად შეიძლება იყოს 60% და არა ამაზე უფრო მაღლა, და მაქსიმალური საბუჯეტო ხარჯი ფიაში პროდუქტად შეიძლება იყოს 80%. ასე სამი მთავარი პარამეტრი რაც არის ჩატარებული ამ კანონმდებლობაში, თუმცა ასევე გაწერილია, რომ მთავრობა შეუძლია ერთჯერადად დაარღვიოს ეს ჯერები, მაგრამ გრძელვადიან პერიოდში ამ ჯერების ქვეშ უნდა დაუბრუნდეს ეკონომიკა. რატო ეს მნიშვნელოვანი? ეს არის სამი მთავარი პარამეტრი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ქვეყანა არ გაკოტრდება, ქვეყანა ბალში ვალაუმანი არ გახდება, ქვეყანა ძალიან სერიოზულად არ დააცხობა კერძო სექტორს, რომ მისი წილი მსოფლიოს ქვეყნის ეკონომიკაში, მთავრობის წილი ქვეყნის ეკონომიკაში არ იქნება 30%-ზე მაღალი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ერთ წარმატების გამო. ძალიან ხშირად ბევრი ინვესტორი, ბევრი კერძო სექტორის წარმომადგენელი, ბიზნესმენი გვეუბნება, რომ მათ მოწონთ საქართველოს კანონმდებლობა, მათ მოწონთ არსებული ეკონომიკური რეგულაცია, თუმცა მათ ინვესტიციები გათვლილია 25-30 წელიწადზე. და რაც არ არის გარანტიები იმისი, რომ აი ეს ეკონომიკური მიმართულება არ შეიცვლება. საქართველო არ არის ამ ახალი რეგულაციით, არ არის დახტითი ბრიტანეთი, არც ამერიკის შეერთებული შტატების, რაც ესეთი კანონმდებლობა უკვე გამოდენილი 10-ობით და 10-ობით წელი არსებობს. და შესაბამისად საჭირო იყო აი ამ ძალიან მნიშვნელოვან კითხვებს პასუხის მოძებნა და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი პასუხი აი ამ კითხვაზე სწორედ ეს ახალი კანონმდებლობა, რომელიც პარლამენტმა მიიღო გასულ კვირას. სადაც ჩვენ მეუბნებით ყველა კერძო სექტორის წარმომადგენელს, ყველა ინვესტორს, ყველა ბიზნესის, ყველა დამსაქმებელს, მეუბნებით, რომ გრძელვადიან პერიოდშიც მთავრობა იქნება აუცილებლად აი ამ ჩარჩოებში ჩასმული. ის არ იქნება ვთქვათ არ შემოიღებს დრაკონულ გადასახადებს, ის არ იქნება ბალანსურ მდგომარეობაში, საქართველოს მთავრობა მომავალშიც 60% ბალს არ აცდება, ეხლა 83-ია საქართველოს ფინანსური პროდუქტთან, ანუ იმ მდგომარეობაში არ ჩავარდება, რაც დღეს უკვე ჩავარდა ძალიან ბევრი მათ შორის ევროპული ქვეყნები. ამას გვეუბნები ჩვენ კერძო სექტორს, ამას გვეუბნები ჩვენ ინვესტორებს, რაც დამატებით ინვესტიციებს მოიზიდავს საქართველოში, დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის საქართველოში. მე მინდა მადლობა გადავხოდა ყველა ყველას, ვინც ამ კანონმდებლობას მუშაობდა და მიულოცო, მინდა ასე ვთქვათ, მიულოცო კერძო სექტორს, მიულოცო ინვესტორებს აი ამ კანონის მიღება, იმით რომ დარწმუნებული ვარ, ეს კანონი ამ კანონის მიღება კიდევ უფრო გაზის პროცესებში აქტიობას, კიდევ უფრო გაზის ინვესტიციებს საქართველოში და შექმნის დავატებით სამუშაო ადგილებს. კიდევ ერთხელ იმაგიდეთ, ამ კვირაში ჩვენ მოვაკეთოთ რამოდენიმეჯერ შევხვდეთ კერძო სექტორის წარმომადგენლებს, ინვესტორებს და აუხსნათ ამ კანონის შინაარსი, დეტალები, იმ ძალიან ბევრი დეტალია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორისთვის. მადლობა პრესამ, ჩვენ გადავალთ თავისუფლ საქმეს.